თუ არიან მათი შვილები. იმის ღირსი, რომ დაემთავრებინათ ის ინსტიტუტები, დღეს იყვნენ წარმატებულები და მუშაობდნენ, ცხოვრობდნენ თავიანთ სახლებში. რატო არ იყვნენ ჩემი შვილები და ჩემი ოჯახი ამის ღირსი? მარტო იმიტომ, რომ აქციაზე წავედით და საჭმელი მიუტანეთ იმ ადამიანებს. აი ეს მინდა ძალიან, რომ ამ ახალგაზრდა თაობამ მოისმინოს. ძალიან მინდა, იმიტომ რომ ამისთვის, რომ აქციაზე მისულებმა და საჭმელის მიტანის გამო ისე დავისაჯეთ, რომ აი ამ ჩემმა ხუთმა შვილმა, დათოს ოთხმა შვილმა დღეს ვცხოვრობთ ნაქირავებში და მე არ ვიცი, ხვალ რო ვერ გადავიხადოთ ქირის ფული, როგორ უნდა გავაგრძელოთ ცხოვრება და იქ ზედმეტია საუბარი მათ სწავლა-განათლებაზე, მათ მომავალზე, მათ პერსპექტივაზე. აი მე ძალიან მინდოდა ამ სკამზე ჯდომა იმისთვის, რომ ეს კითხვა დამესვა იმ მთავრობაში მოღვაწე ადამიანებისთვის და დღეს იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებმაც კარგი იქნება, რომ მოусმინონ ესეთ სიმართლეს, ესეთ ამბებს და დიდი მადლობა თქვენ ყველას ამისთვის. მე დღეს ესე მგონია, რომ ჩემი ოჯახის ღირსებას რაღაც შევმატე. ძალიან დიდი მადლობა და ბოდიშს გიხდით ამ ემოციებისთვის.